ამდად ობიექტი არც ერთი დევნილი ოჯახი აღარ იცხოვრებს. სისანას ღვედელავას ოჯახს გადაეცემა საცხოვრებელი ბინა ქალაქი ზუგდიდი, ბარამია 7, კორპუსი 7, მეორე სადარბაზო, მესამე სართული, ბინა 62, გილოცავ, ბედნიერად იცხოვრებ. მეათე სართული, ბინა 10, გილოცავ. მეორე სადარბაზო, მესამე სართული, ბინა 62, გილოცავ, ბედნიერად იცხოვრებ. აი ესე დაუჯერე ხოლმე ყოველთვის სართული. მეექვსე სართული, ბინა 29. ბედნიერებაში იცხოვრე, რეა. პირველი სადარბაზო. მე7 სართული, ბინა 24. გილოცავ, ბედნიერად. მეორე სადარბაზო. მე8 სართული, ბინა 99. გილოცავ, ბედნიერად. ქალაქი ზუგდიდი, ბარამია 7, კორპუსი 5. მეორე სადარბაზო. მე12 სართული, ბინა 19. გილოცავ, ბედნიერად. მე13 სართული, ბინა 19. გილოცავ, ბედნიერად. ქალაქი ზუგდიდი, ბარამია 7, კორპუსი 5, პირველი სადარბაზო, მეათე სართული, ბინა 49. გილოცავ, ბედნიერად. ზუგდიდში გამართა კენჭისყრის ღონისძიება იძულებით გადაადგილებული პირებისთვის. დევნილმა ოჯახებმა თავად აირჩიეს მათი კუთვნილი საცხოვრებელი ფართების სართულის და ბინის ნომერი. კვირის ბოლომდე 600 დევნილ ოჯახს გადაეცემ ახალი ბინის გასაღები. ძალიან მოულოდნელი საჩუქარი იყო და ემოციებში ვაი ვერ გამოვხატავ, იმდენად მიხარია. აი დევნილთა სამინისტრო მართლა ძალიან დიდი საჩუქარი გაგვიკეთა, მრავალშვილიანები ვართ, გაჭირვებაში ცხოვრობდით და რომ მოგცა საშუალება, რომ ესეც კომფორტულ ევროპულ დონეზე და პროექტზე გაკეთებულ ბინაში რომ მოგცა სახლი, ძალიან გვიხარია. ჩემ შვილებს თბილისში გავზრდი. ჯერ კიდევ ვერ გადმოვცემ სიხარულსაც განვიცადეთ.